როდესმე გიფიქრიე დღის განმავლობაში რამდენჯერ ხედავ კომპიუტერული გრაფიკის გამოყენების ნიმუშებს? იმაზე თუ გიფიქრია, რამდენი შრომა და ცოდნაა ჩადებული ამ საქმეში. Კომპიუტერულმა გრაფიკამ სოფლიოში თავი დაიმკვიდრა გასული საუკუნის 60-იან წლებში. Მას შემდეგ კომპიუტერულ გრაფიკასა და ვიზუალურ ეფექტებს მთელი მსოფლიო აქტიურად იყენებს. Მათი გამოყენება აუცილებელია ნებისმიერი პროდუქციის წარმოებაში, მედიცინაში, რეკლამაში, კინემატოგრაფიაში, მულტიპლიკაციაში, არქიტექტურაში და ბიზნესის მრავალ სხვა სფეროში. Სამწუხაროდ საქართველო ამ დარგში ჩამორჩენილია. Დღემდე საქართველოში კომპიუტერული გრაფიკის განვითარებაზე მასშტაბურად არც ერთ მარეგულირებელ ორგანოს არ უზრუნია. Არ არსებობს კომპიუტერული გრაფიკისა და ვიზუალური ეფექტების პროფესიონალურ დონეზე სწავლების პროგრამა და კვალიფიკაციის ამაღლების კურსები. საზოგადოებაში არ ხდება სფეროს პოპულარიზაცია. Არ არსებობს ამ დარგში მომუშავე სპეციალისტების ერთიანი ბაზა. Სფეროში მომუშავე ადამიანებს არ აქვთ ერთმანეთთან კომუნიკაცია. Ვიზუალური ეფექტები თითქმის არ გამოიყენება ქართულ კინემატოგრაფიაში. Საქართველოში კომპიუტერული გრაფიკა ეხმობა მხოლოდ რამოდენიმე ენთუზიაზმით აღსავსე თვითნასწავლ ადამიანს, რომლებიც პროფესიული განვითარების მიზნით იძულებული ხდებიან დატოვონ ქვეყანა. 2013 წლის 13 ივნისს დაფუძნდა არასამთავრობო ორგანიზაცია ვიზუალური ეფექტებისა და კომპიუტერული გრაფიკის განვითარების ასოციაცია CG Georgia, რომელიც მიზნად ისახავს კომპიუტერული გრაფიკის სფეროში არსებული პრობლემების მოგვარებას. Ახლო მომავალში იგეგმება ორგანიზაციის ღია პრეზენტაცია, სადაც შეიკრიბებიან კომპიუტერული გრაფიკით დაინტერესებული ადამიანები. პრეზენტაციაზე განიხილება სფეროში არსებული კონკრეტული პრობლემები და მათი გადაჭრის შესაძლო გზები. Თავისი აქტივობის შესახებ ინფორმაციას ასოციაცია რეგულარულად გაავრცელებს ფეისბუქის მეშვეობით. ორგანიზაციამ აგრეთვე შექმნა ჯგუფი CG Georgia, სადაც ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია ჩაერთოს ღია დისკუსიაში და გამოხატოს თავისი აზრი. Ჩვენი მიზანია გავაერთიანოთ კომპიუტერული გრაფიკისა და ვიზუალური ეფექტების საზოგადოება საქართველოში და ერთად გადავჭრათ არსებული პრობლემები. ამისთვის აუცილებელია ყოველი თქვენგანის მხარდაჭერა. მოგვეხმარე ინფორმაციის გავრცელებაში. გააზიარე ეს ვიდეო. ყოველი გაზიარება მნიშვნელოვანია. შემოგვიერთდი CG Georgia.